გამარჯობათ მეგობრებო, ერთმა გამომწერმა მითხრა ითამაშე 99 ღამო და ამიტომაც ვთამაშებთ 99 დღეს ჩემს მამიდაშვილთან ერთად, იოსებთან. აი. გამარჯობა გამომწერებო, მე და თეოდორ ვთამაშობთ 99 ღამეს. კაი, ეხა შევიდეთ, ორში დავიწყოთ, ხო? სოს, კაი ამბავი მაქვს, მოდი. ვაიმე, ეს კი არა. ორი შექმენი. კაი ამბავი მაქვს. ჩვენ გახსოვს ამ მომენტი შეგამეთიშება ვაიმე. ვიდეო და დამიპაუზებო ვიდეო და ბოდიშით ამ ყველაფრისთვის. ახალი ამბავი იცი რა მაქვს? რა? ჩართული. სამხი შეგვიძლია ცეცხლები გადავიყვანოთ ალიანზე და ნებისმიერზე. სამხით? არა, ეგ არა, უფრო ოღონდ ცეცხლი უნდა ქონდეს განახლებებზე, აი მაგალითად მე მაქვს გაქვს? ალიანი ცეცხლი გიზამ? კი, ჩააგდე. ყველანაირი ცეცხლი მაქვს აბსოლუტურად. ბიჭო, ჯერ დამეხმარე ხეების მოჭრაში. ჯერ ამას მივხედოთ. კაი. მე მეორეს მოვჭრი. ბიჭო. წავედით. მოდი ბიჭო, წითელი ცეცხლი ხო არ ჩართო? ანუ რა ცეცხლები გაქვს მითხარი? ალიენი, ბაყაყი, ჰელოვინი და მათე ბიჭო, ფრაი. ჰელოვინი არ გინდა კარნავალი, კარნავალი იქნება. ერთ წელი მაქვს, გამოვიყენებ. ბიჭო, კარნავალი მაგარია ძმა, კარნავალი მაგარია. მაგარი განძები არის მესამე დღეს. ჩაყარე? ჩააგდე? კი. მე გავხსნი ახლა განძს. ბიჭო, სად წახვედი? განძს ვხსნი. ბიჭო, მესამე ლეველზე არის უკვე ჯუნგლები წინაზე რამე ვითამაშე. ფუი, ორი ფანა რა ქონდა. მოვალ მალე. ესე ორი ნახშირი მაქვს. მან მესამე ლეველზე გადავიყვან და უკვე ჯუნგლებში შევალთ. ხო? ხო. ესე და წავედით. ბიჭო, ჯუნგლები აი ჯუნგლები ჩემსკენ წამო. აი ჯუნგლები. მე წინაზე დავესწარი, ცოტა ხანი ვითამაშე. ნახე ახალი ცხოველები დაიბადა. შეხედე ვინ გაეწიმა. გონები ჩემი არ მოგაცავე. ვაიმე ბიჭო მიშველი. ვა, აქ არიან კიდევ ბაყაყები, გაიგე? კი. ახლა მოძებნე ის ადგილზე ვით რომ ფუი რაები არის ახლა დაწერთ კომენტარებში. რა ცხოველები არიან. ჯიგარო დახი. ატა. აღარ გინდა დაწერა. აი ვიპოვე ერთი რაღაც ადგილი, კი არა ეს არ არის. მიშველეთ ხარ ხო? იმენა ვისაც გიყვარს 98 ღამე მეოთხე ბიჭო, მეოთხე ლეველზე გადავიყვანოთ ცეცხლი, თორე ისე არაფერი გამოვა. და ბიჭო ერთიც რა ხდება ბიჭო? აქ არის თამაში 98 ნახე და დაემატა და იმენა ხუთ ხმარში მოკვდავთ დამიჯერეთ ყველას და დარჩებით 98 ღამის გარეშე რა აღარ ითამაშოთ. რატო ძმა რა სეტში ხარ? აუ ეხა რა ბიჭო გადავიყვან დამეხმარე შემდეგ ლეველზე გადავიყვანოთ ცეცხლი, გაიგე? გაეთ არ გვინდა სიამაყე. ცეცხლი შემდეგ ლეველზე როა უკვე? არა, არა, მეოთხე ლეველზე რო იქ ჩონჩხები და რაღაცები ავიღოთ და განძიც. ორი ხე ერთად განძში რაღაც ვიღაც ძალიან მაგარი იარაღი ავიღე. ამოვიდა რაღაც ჩრჩხილები და ტახტს ორ ხმაში კლავს. აუ ხო ეგ ვიცი მაგარი იარაღია. ერთი, ოპა, ბიჭო, ბიჭო ძალიან ცოტა ხა გვინდა ჩაყრალი. აუ ეხა ძალიან ცოტა. სამი ხე ხა გვიკლია. გეხმარები. ბიჭო საჭილოები ჩემი ხო ბიჭო საჭმელი არ გაქვს. ბიჭო აი დამიტოვე ერთი, კაი. ეს დროზე. დათ ესე. იქ იცი. 1 2 3. ეგაა. ბიჭო არ წახვიდე, არ დაიბრდო, ღამე როა. შია. მაიტა კურდღელო. ბანიფუტი მონაცი რა. ო, ხეთი დატყბა ვარ. ბიჭო მომიკალი. კელი მომიკალი, თორე ახლა მომკლავს. მაიტა ერთი საჭმელი დამიტოვე. დაგიტოვე ბიჭო. მგონი ნაკლებად მალე არ მოგშვიდება, იმიტომ რომ ვაზაში ეგ გვედო დაჟე. ხო. ბიჭო, მაგარი ხელი. ბიჭო, ეხლა ეგ ადგილი ნეტა არის. ღია. ეგ ადგილი აი როგორ აა აი მოჩანს კიდევაც. უკვე გავაძრე ეგ ადგილი. რა? აუ მე მეგონა ის ადგილი გავაძრე, არ გამიძრია ბიჭო. თეთრი შენობასავით უნდა იყოს. იმ დიდი შენობას. დავიწყე ახლა ცოტა შავდიებით და დავაჩნდ. მე წავედი უკვე შესული ვარ. ფუი ტახი. შენობა ბიჭო მე ვიპოვე უკვე. იპოვე? მომინიშნე, მომინიშნე. მაპი არ გყოფილის, მოვნიშნე. აი მეც ვიპოვე, მაპი არ გყოფნის მართლა, აი დაგინახე. ბიჭო ერთი ადგილი მართლა ყოფნის. ბიჭო მე დამელოდე. სოს დამელოდე შენთან ვარ. ბიჭო კულტისტები არიან. კულტისტებია აქ. ფრთხილად იყავი. არა, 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 ეს არ მაწყობს ეხლა მე მოწამვლა არ მაწყობს. ერთი დარტყმა ვარ. ვაიმე, მოხიე ბაზარში. შენ ეხლა მე მოკვდე. და მაინც გადაიცვალე თეოდორ რებელაძე. გადავრჩი მე. ღმა, აუ ძალიან ძნელია. გახსნათ განძი. ბანდაჟი კაია. გაცოცხლებთ რო რამე. ჩემს ბიჭო ბანძი განძი იყო. მოკალე ყველა? კი. დამელოდე, დამიცავი ოღონდ. ბიჭო ერთი ოღონდ განძია. ეგ მეც გავხსენი წინაზე. ექვსი. ე, ნახე ამოსასვლელია აქ. ხო. ხო, ექვსი მივუტანთ, ექვსი მივუმატებთ, ექვსი გამოვაკლებთ ნულს. ექვსი გამოვაკლებთ ნულზე, ხო არის ნული. ექვსი დავუმატებთ. ნულს დავუმატებთ ექვსი, ხო არის ექვსი, თორმეტია, აი ეს. ხო თორმეტი. მე ნული მე. კაი, სოსო. სოსო. ხო. რა ვქნათ? ვერ ავძრე. აუ რა ცუდია ხეებზე აძრმა რო არ შეგვიძლია ძმა. აუ მაპი გვინდა ბიჭო. მაპი კი არა, ისინი ბენზინებით რაღაცები. კი, მაგრამ მერე გაგვიჭირდება და. ვერ მოვა. ეს რა არის? სოსო შენ ხო რა იგანი გაქვს? ახ სამჭიდაო ვიპოვე. სოსო. ბიჭო რა სამჭიდაო ვიპოვე, სალამულო დაქრავს და მაგესი დაქრავს და 20 ისღირს. აა ის ვიღაც კაცი არის? ხო. აუ ეგ არაფერი არა, იცი რა? რა? ის ქედი რა ქვია, დინო კიდე გადაარჩინე, დღეები მოგვემატოს, მაგრამ მე რეიგანი არ მაქვს. ბიჭო, პარკი ვიპოვე უკვე, პარკი. ბიჭო, იჩქარე დროზე. აი აქ. მოგზავნე. აი აქ არის დინოკიდი. ვიცი, დინოკიდს გავცდი კიდეც. ხო იცი, მეც ვნახე ეგ კაცი ახლა ამ წამს. ფიები გავაძრე. ეს აქ არის რა აქვს? ეხლა შეიძლება მოკვდეს სოსო, იმიტომ რომ მგელი დამესპაუნდეს. მაგრამ შენ მას თუ არა მაძირავ, სამკვლელი ხარ. არ შემეხო. გადავრჩი. ბენზინების მეტი რა ვიპოვე, იცი? აუ სოსო, მოდი დროზე დამეხმარე. აქ მოდი, ბენზინების მეტი რა არის აქ. ერთი დარტყმა ვარ, სოსო, მოდი. იტყუები არ შემეხო, არ გაბედო. მოვდივარ. არ მომკლავ. ამ ნუბებმა. აუ გითხარი რა, მოდი მეთქი. ეხა ბიჭო ბენდეჯი სად ვიშოვო შენი აზრით? ბიჭო მე მაქვს მეთქი, რამდენჯერ გითხრა უკვე დავაგდე მეთქი. აა კაი. აი მან გდია. ვერ ხედავ ზევით? მაგრამ მოგეწერა არა? მოდი საქონელებს შევევლოთ, ვნახოთ გოგონები როგორ არის. იქ ისა და მოკალე. ყველაფერი ნორმალურადაა. ის მივიდიოდა ვახ! ჩემ მეგობარს ხელი. წინაზე ექსტრემალ ზონაში დაგვეხარა. შენც არ მოკვდე ეხა. კარგი, დავუშვათ. გაქრა. ე ბიჭო, დიდხანსო დააჭერ გადმოყრას კარნავალი გაიხსნა. ბიჭო, კარნავალი გაიხსნა. ო ბიჭო, საჭმელი მშივა. მშივა რა არის ძმა? ბაზარში უნდა გავიქცე. წმენდშია დამიტოვე. წმენდს რომ ბიჭო, მარცვები ამოვიდა ე. რა? მარცვებია ბიჭო, ამას დამეროდე ბიჭო, მაჩვენე აბა. მაჩვენე აბა. აუ ბიჭო, გოჭი ბაზარში მოდი და დამიტოვე. აი, what? როდის დაემატა? ხო, ისე, მეც ეგ მაინტერესებს ზუსტად. მოკლედ ცუდა ბაია. კი არა, ბაია კი არა, ბაჭია. ბანი ფუტი მაქვს. ბიჭო, დინო კიდე გადაარჩინე რამდენჯერ გითხრა. აუ ბიჭო, მივალ ეხლა, მოიცა, გულები მაქვს გასაჰილი და მე მანამდე კარნავალს გავხსნი. ხო, 50 ლარი იყავი თავი არ დაიბრიდო რა. კარნავალისა და ეხა ეძებენ მაგას. სადაა ეს კარნავალი? აუ, ერთი ბავშვი. კარნავალი მე მგონი სამჭედლოს იქით არის მე მგონი. სამჭედლო რაღაც ადგილი. ის ადგილი როა ვიღაც კაცი. აი მე თვითონ. ე! აა რა არის? არაფერი. აი დაგინახე. კი კულტისტებისა. ბიჭო მგონი მეხუთე ლეველზეა. იცი რა? ჯაფა პარაუდეთ. მოკვდი? ხო ბიჭო. აუ კაი რა. როგორ ახარ ნუბო? ბენდეჯი არ გაქვს ბიჭო, რაზე ამიყვანე წოდას? შეგიყვანო აქ. ვახ! ბანდაჟი. ვა, ნახე რა გაეძრო. ხო, კაია. დრო არ მოკლა. ადი. აბა. აუ, ე, კაია ისე. სპეარი. ბიჭო, უკან ნახშირი რო გამოგრჩა ბიჭო. რა მოხდა მერე? დიდი ამბავი. გაგი რა ხდება? იქით გაიქცა, მდინარის ნუ ბიჭო, ბენზინი გამოტყო. მშია და მაგიდო. კიდე ბენზინი? ბიჭო, უკან მიხერი, მეტკიტების სასახლე გაეძრო. რა? მეტკიტების? უკან მეტკიტების სასახლეა. ე! ი, ბიჭო. ოღონდ ბაზარში გაგაცოცხლებ. ბიჭო, გაიქცე. იჩქარე, იჩქარე. თოი მგელი დამისპაუნდება, ეხლა მომკლავს მეც. კიდე ერთი დაგრჩა, მაგ დაიღე. არა, მეტალს წამოვიღებ. გაიქცე. ჩინგუი პამპა. არა. აი ბაზაქათა. აი ნუბი მომსდევს. გასაქცევი აღარსად გაიქცა. შეიძლება ერთ საათიან ვიდეოც კი გამომივიდეს. აი ჩავყაროთ. გამოვაგდოთ. ამ ბიჭო. ვაიმე ბიჭო რა ცოტა გვაკლია. 38 წლისა. გაიპარებოდა ხოლმე, ავიდოდა ტრასაზე, აქ იზომდებოდა ესე. თბილისის მიმართ და ავტობუსით მიდიოდა თბილისში. ბიჭო კარნავალი გადაიყვანე მეხუთე ლეველზე რომ კარნავალი გავხსნათ. გაიგე? ან დინო კიდე გადაარჩინე. სასო, გესმის? ხო. ბიჭო მეხუთე ლეველზე გადავიყვანოთ, ან ბავშვი გადაარჩინე. მაშინები და ბენზინები და რაღაცები მიიტანე და გადავიყვანოთ. მივიტანე უკვე. არ იყო ზუსტად, თორე ისინი არ მივიტანე უკვე რა. მე ვარ. რა იქნება? ბიჭო ძალიან ცოტა გვაკლია სანამ ჩავიდა, მიდი. გაიგე? გაიგეთ ხო? კი, ყრუ არ ვარ. ბანდაჟი გავადრე. ოთხი ბანდაჟი მაქვს. ოჩა. რა ისმის? მე კიდე ბენზინს ვეძებ. დროზე მიიტანე თუ იპოვე ბაზაში მიიტანე. ბიჭო, ეს რა ვიპოვე? რა? კარნავალი. მართლა? დაზარე ბიჭი, დაზარე თუ რა ჯანდებაჩქვია. მიდი ბიჭო, მიმართულება მითხარი, მიდი. ბიჭო, მამინიშნე ზარი ხო გაქვს? კი, როცა? დროზე შენ უდო გელი მკლავს. მე საკეთე ბიჭო, გამომიგზავნე, შენ ხო კარგად ხარ, აი. გამოგიგზავნე. აი და მოვდივარ. რას აკეთებ ეხა? ბილეთი გავაკეთე ერთი. ასეთი არ მქონდა მე ახლა. მე მოვაწოდე. ადექით უკვე. ეგეთი რომ სულ ცოტა ვიყავ. თორემ რაღაც უწესრიგობაა. ბიჭო, კიდევ მამინიშნე ვერ ვხედავ. რა? კიდე მომნიშნო, კაი? ბიჭო, რევს ბოდა რა იძმა, ხო კარგად ხარ? რა ვიცი. წავედი მე. მე ამაებს უნდა დავაგდო. ყვავეს აქ რა უნდა? მე რა ვიცი. ვერ ვარტყავ რა ნუბი ვარ. ვასილი ნიკოლაევიჩ საფრონოვი დამნაშავეების მოსმენების მთადნი დანაშაულში რუსეთის ფედერაციის ჩავიჭერი. სასამართლოს კოდექსის 179 მუხლის მეოთხე ნაწილის შესაბამისად. თარგმნიდება მიესაჯა 3 წლის ერთიც. გარდაქმნების აღკვეთა საერთო რეჟიმის სასჯელ აღსრულების კოლონიაში. ეგაა. მესამეც გვაქვს. წავედით სოსო, შევედით. ოპა. ბიჭო, მაგრამ ისა ძალიან არ დაგვაღამდეს ხო მაგას ხო. აუ ხო, თორე ირემი გამოგვეკიდება ლაბი. ე ძმა როგორ ახარ? მომენატრე დასაწყისში რო იყავი ხოლმე. ვაუ, ირემმა ჩაიდგინა. აუ ბიჭო დღეს რო გვიტევენ. ბიჭო, დროზე გავყვეთ გზას. მე დროზე მივყვები მერე. ბიჭო, უნდა გავიქცეთ. უნდა ვიჩქაროთ, თორე ცეცხლი ჩაგვიქრება მაგის გამო. აუ მშია. მეც მშია ბიჭო. მე ბიჭო მე მივიდი ერთხელ და სამართლო არ ეგეთი რა არ არის სამართლო. თუ გინდა შეჯახო და დააბრუნე. ბიჭო ძალიან მშივა შენ? მეც. მე არასწორად დავდივარ. მე ნამის მივედი მე ეგ არის. სადა ბიჭო მომინიშნე რა მხარეებზე იარე? აუ ირემიც რომ მოვდეს დაჟე. ხო რამე ნორმალური. ეს ნახე ბიჭო რა მომივიდა. ე რა ბედი მაქვს? რა მოგივიდა? ბიჭო დროზე ოღონდ იჩქარე. ბიჭო საჭმელი მე ბიჭო რამე საჭმელი თუ იშოვე მაჩვენე. აი ვიპოვე. დრო უნდა ვიჩქარო. ბიჭო წადი ბაზაში ცეცხლი ჩაგვიქრობენ ეხა ესე. ვა! აუ ბიჭო გამაცოცხლე დროზე. ბიჭო კულტისტები არ დაბრიდო არ მივიდე. აუ მიდი დაბრიდე და მერე ოთხი ბანდაჟი მაქვს ძმა. კაი. პრინციპში როგორც შენ შემთხვევაში. გრეიგანი ხო გაქვს? მოპირი რაღაც იცი მოვკალი. ხო გაქვს ყველანი მეთქი. მკვიდრები არიან. მოდი მერე ჩემ. მოვდივარ ეხლა. აი აქა მოგინიშნე. კაი, მოვდივარ. ბანდაჟები არ მომპარო ოღონდ. კაი, ნუ გეშინია. გელი ხო არ არის აქ? არა. რომ მოდი ჩუქ. ჩემ ბანიფუტი საჩუქრად აიღე. ბანიფუტი კაი, მოვიდა ერთი. დინო კიდე გადავარჩინო დროზე. შენ რა შეგადარჩინე რა. მე რა გადავარჩინო წესიერი იარაღი არ მაქვს. მე ბენზინს ვცდებ შემთხვევით. და ბენზინი რაღაც გინდა მე ხუთად ჯერ ის კუკების გამკეთებელი თუ რაც ეწოდება ეგ იშოვოთ. ხო, მე მაგრამ ბენზინს რაღაცა ყველაზე ცუდი რაც არის მაპი როა ბიჭო მაპი ისე დაქრავთე რა თუ სახლში უნდა იყო. დინო კიდი სად არის? დინო კიდს ვეძებ მე რომ მოვკლა. აი მე უნდა გადავარჩინო. ბიჭო მე უნდა გადავარჩინო, მე უნდა გადავარჩინო. დედა მე ბოლოს მე გავადენინე მე ბრძოლაში. ხო, სამინისტროს კომისიამ ხელი ყველაფერს მოაწერა. ორი თვის შემდეგ გრანტი ჩვენი იქნება. მაშა, მოდერნიზაციაში გავაბადოთ. ჩემი მოდერნიზაცია. რა ხმებია? ნუ გამიკეთებთ მოდერნიზაცია. მე უკვე ძველი ფორმაციის ვარ. ივან ივანოვიჩ. აუ ბიჭო რამდენი ფლეშლაითი ამომივიდა იცი უკვე? ო ბიჭო ცეცხლი რო გვიქრება რა გავაკეთოთ. რა გვიქრება ძმა შეხედე ჯერ რამდენზეა. კაი. აბა ბიჭო მე სამოგზაუროდ წავედი. რა სამოგზაუროდ? იქ მივდივარ აქ ქობულეთში აბა კარგი. რა ქობულეთში ძმა? კარგი და მე რა ვიცი ძმა აფრიკაში წავედი სამოგზაუროდ. ეს მთლავდა სიარულს, ვიღაცამ ფარფლები უხეშად იუთუბერი სოსო ხო იცი ბიჭო? მაგისნაირად წავედი სამოგზაუროდ. სოსო? ესე იგი, რა ქვია, რომელი, რა ქვია, ვლოგებს რო იღებს? მკვიდრო გარემოში შევხვდეთ. არა სოსო ერაუნდივო? სოსო ერაუნდივო? თუ რომელზე ამბობ? სოსო აწერია რა ვიცი. ვინ ჩემი ანტარქტიკაზე რო წავიდა. ანტარქტიდაზე, ანუ სოსო, ეგ სოსო ვიცი, კაკოსთან ხო? ხო. ხო, მაგაზე ამბობ. ხო მაგარი იუთუბერია. კი, როგორ ცხენს ვინც ატარებს ეგ გავაზრდე. ვა, რაიფლის ტყვია მინდა. აუ და ჩემო გვაღამდე ეხა შევამჩნიე. ახალ ხაზებზე კი არ გიაღოთ, არამედ ვიპოვე დროს, რომ პირადად მოგიყვეთ. შუაში ღამეს ვარ სადღაც გასული და ამ დროს დაღალდა იმენა. და მე ვურტყავ იმეებს, გლებს, რომ გულები მოვუმატო პირიქით. ახალი ვლოგი ბიჭო, ეგ არის. ბიჭო, ძალიან ცოტა ხან გვაკლია ბიჭო შემდეგ ლეველისთვის. ბიჭო, არ გადახვიდე. თავს როგორ გაიცნო? რა არის? არ გადახვიდე. რატო? მის ესე უთხარი. იურიმა, ეგ როგორც აუ ბიჭო, რა მაგარია გულები რო ემატება ამ იარაღს. ვაიმე ის დამივარდა. შენთან ერთად წამოვიდე. მაპი დაქრავთე. ბიჭო, რა მხელა მაპი გვაქვს? სწორედ წამოდით, ფეიერვერკი იწყება. ფეიერვერკი იწყება. მოვდივართ. აუ ბიჭო, მე წავედი, ბენზინი არა მე უნდა მოვზევნოთ. ბიჭო, მე არც ბიჭო, არც მოვდიხარ დავიწყოთ. რა ვიცი. ძმა აუ ბიჭო, ეს გულთისტების სასახლეში უნდა შევიდე მე. წამო. ო მე არ მინდა ბიჭო, მაგის შევედი მე დავიწყე ძმა. ო შენ დაიწყე აი. გავაძრე ყველა სახლი უკვე. ვა, გამაძრე კი არა უკვე თითქმის ყველამ გამაძრო სახე თვითონ. მაგრამ ახლა ამას ვეღარ გავაკეთებთ. წავედი ძმა, მოხვიე მე მარტო აქ გადამჩენელი მე არ ვარ. ყველაფერი ანიას წყალობით მოხდა. სხვანაირად ვერ იქნებოდა. ძალიან მიხარია, რომ ყველა სოსო, მოდი ქულთისტების სასახლეში. ანიასაც ძალიან უხარია ჩვენ რომ გვიყურებს. ანიას კაი. იმისთვის რომ გაგვაერთიანა. ვაშა. გაიგე? ვაშა. სოსო, გესმის? რა. ქულთისტების სასახლეში მოდი. ცეცხლისთვის ვაგროვებ რაღაცეებს, საქმე მაქვს, არ ცალი. აუ რა ცეცხლისთვის ძმა? ცეცხლი რო გადავიყვანოთ მეხუთეზე რა. რა მეხუთეზე ძმა, ჯერ ის დავქრავ და ჩაგვიქრავა და მე დააბრა შენ თავს. მოდი, მოდი. მოდი, წავედი მე გავაგზავნე ქუთისების სასახლის გადართვა. მეორე ნიადაგში ხარ, ხო? მე თითქმის უკვე მეორე სართული. მეორე სართულზე ვარ უკვე. ფუჭახ მერე. თუ მოკვდები გამაცოცხლე. არა, არა, კაი, კაი, მოხვიე, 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 მოხვიე. სოსო, შენ თუ არ დამეხმარები, ვერ გავვლი ამას და. მალე მოვალ. ამისიც გამოიმაჟინეთ, ანუ აუ, რა გააკეთე? სამხრეთ კავკასიას წავედი ეხა ბიჭო, ჯუნგლებში, აბა მე. დიდი ხანი კი ვიღებ ვიდეოს მართალია და მაგრამ უსაფრთხოების ნაწილში. კაი რა ძმა. ტერიტორია, ანუ მისთვის უნდა ხარ ხო ეხა? ცოტა ღნუბია, ხო უნდა დაექრავთ ეხა ის რაღაც უფრო მეტ ბენზინს რო აძლევს. ხო უნდა დაექრავთ. პირდაპირ განახრა რატომ უნდა ნახო? მეორე რო ეს აროგანტული აუ დაგვერხა დარხეული გვაქვს. ვიღაცა იმას ჭიჭეიშვილ ელჩს რო გამოაგზავნიდნენ და ვიღაცა წავედი მე აბა. შავზე თეთრს. ორი ვაიმე სად წავედი? ეს რომ მოაწერდნენ ხელს. არ ისაუბრებთ ესე ქართული სცენის. ხუთი ბენზინი ვიპოვე და ხუთივე გამოტოვე. მაინც იგივე. წავედი აბა. როგორც რაღაცა იქ მაგამდე მესამე მაუგლი თუ გავაძრე გეტყვი აუცილებლად. ხედავენ რომ ამ ჯუნგლებში მაუგლი თუ იპოვე, გეტყვი აუცილებლად. ჩვენ უფრო ვჭირდებით ევროპას, ვიდრე ჩვენ გვჭირდება რეალურად ევროპა და ამ შემთხვევაში დაიწყეს ხელახლა აი სამხრეთ კავკასიაში საქართველოში სიტუაციის რა? გარევას იწყებ შენ ვითი პარკურები გავაძრე. აბა სად როგორ უნდა ჩახვიდე? რომლებიც ერთი ყველაზე როგორ უნდა ჩახვიდე ბიჭო, მითხარი მაინც. იდეოლოგიზირებული, რომელსაც აქვს მყარი იდეოლოგია, აი ვიპოვე. ანტილიბერალური ერთ ჩოჩხების დასადები ვიპოვე მე. რომელიც არის დამყარებული მითხარი რა ადგილას, როგორ ჩახვედი? პატარა ადგილია ბიჭო ძალიან, მარტო ეგ შემიძლია გითხრა. ჟურნალისტები რა პატარა ადგილი ძმა მითხარი სად არის? პატარა პირამიდასავით არის აგებული, იქ უნდა შეხვიდე და ბიჭო ყველა პირამიდასავით არის აგებული რა ვქნა? დაიწყეს ჩვენი, რა. მაგრამ ეს არ გამოუვა, არ გამოუვათ, იმიტომ რომ არაფერი ბიჭო, განძი არის. პირიქით, ეს უფრო დაგვაძლიერებს ჩვენ. ჩვენ ვიცით, რომ გვადევს ბრიტანული სანქცია. პატივია, ძალიან დიდი მადლობა, უფრო შემართები, გაორმაგებული და გაათმაგებული ძალით გავაგრძობთ ჩვენ საქმიანობას. ანუ გადახედე არგუმენტირებას, ნდობილი მცდელობა არგუმენტირების, რის გამო ვადებთ სანქციებს მოსკოვის, ბოდიში ეს უკვე პროგრესია, იმიტომ რომ კი, რა თქმა უნდა, მანამდე უბრალოდ საფრთხეები დაასაგებია. ბიჭო სად არის? რა გადაწყვიტეთ, რა დააშავეთ და რა თქმა უნდა, აქ წერია ორი ყოვლად კომიკური პუნქტი, ერთი რაც ეხება თურმე აა მაპში სუვერენიტეტს ლახავდა ჩვენი ტელევიზია და აი ქვევით ჩასასვლელი ვნახე. უკრაინაში. ჩავედი აბა. და მეორე რომ აუ ეს რა მონსტრი? What the hell? ვახ ეს რა არის? ეხა ეს არ გაუმელიოს თორე. ვერ იგებს რუსეთის წინააღმდეგ. ანუ ბოლო ორი ფაქტია. უმაგრესი განძი უნდა გაყვეთ. უნიკალური ნაზრევი, ამაზე ყველა ბიჭო, ბიჭო, ის ამივიდა მე რა ქვია, მოწამლულის პიარი. მოწამლულის პიარი ამივიდა. ვა, სად ზევით გადამალე. რაც შეეხება იმას, რომ სუვერენიტეტსა და დესტაბილიზაციაზე საუბარი, ადამიანებმა ჩოჩხი მიტანილია ვნახე, მაგრამ შენ რა მოგივიდა? ახმა, კერძო ყველმან სატელევიზიო კომპანიამ ამასაც დესტაბილიზაცია დიდი ფანარი? მე მოწამლულის პიარი. უკრაინის და გააკეთეს ყველაზე სოსო? სუვერენიტეტში ჩარევა ქვეყნის. მოწამლულის პიარში დიდ ფანარს გამიცვლი? კომპანიებს დაადეს სანქცია. მოწამლულის პიარში, მწვანეს პიარში. და გამოხატვის თავისუფლებაზე და საქმიანობაზე, ანუ ამას არ ჭირდება ხო რაღაცა განსაკუთრებული ახმა განკარგება. აუ სოსო დამიცავი, ცოტა გული მაქვს. კრიტიკული განცხადებები, მოსაზრებები. გაიგე? დამიცავი თქო, მოვკვდები და ბან ამის გამო ჩვენ გაიგე რა გითხარი? გაიგე? და ამის გამო ჩავთვალეთ, რომ ეს არის რუსული ნარატივის გაგრძელება. ანუ აქ რომ მგონი ხარ აშკარად მე. საქართველოს დამელოდე მაინც რა იყო. მედიები, რომლებიც ესე ტყარად სწორად აღნიშნავ. ეს ორივე არხი ტყარად იდეოლოგიურად აი გითხარ. და ის გაცხადებული ვიცი თამაში, მაგრამ გეუბნები დამიცავი მეთქი, ერთი დარტყმა მეთქი და არ გესმის, ქვევით ხარ ჩასული და გამაცოცხლე მიდი. რა ერთი დარტყმა ბოლომდე იქ შევსებული გულზე გამაცოცხლე. ბიჭო რა იცოდი ორი ჩონჩხი მაქვს უკვე. სანქციებანი, განსხვავებული აზრით თურმე უნდა სანქციებები. ამასთან ნუ პიტერ ფიშერი გამოვიდა სადაა ბიჭო ეგ ჩასასვლელი? და საერთოდ ასე და მეექვსე ლეველზე არის ბოლო ორი. ფაშისტური დეჰუმანიზაციის YouTube-ზე ვნახე. მცდელობით, ესენი არხები არ არის. ეს რა არის, რას მესვრიან? იმის გამო რომ ჩვენს არხს აქვს არქი გამოხატული გავხსნათ. და ჩვენ ვართ ბიჭო რა უთურება ჯუნგლები. იმის მხოლოდ იმის გამო, რომ ო გიგანტური ფლეშლაითი მაქვს უკვე. უწყვეტად გამოხატული იდეოლოგია. შენ რა ამოგივიდა განთში? მორალური მწვანე თოფი, მწვანე რაღაც იცი, მწვანეს. დაკიდება და აქედან გაისმის კრიტიკა და ეს ქართულ საზოგადოებაში არის პოპულარული, არის ყურებადი და შესაბამისად ვაიმე რამეს მოვკვდი. აზრზე დამიცავი ახლა თუ გესმის, დამიცავი, გაიგე? რადგან ერთი დარტყმა ვარ, ეხლა წითელი გულები მაქვს. განცხადებებზე აღარ მუშაობს, ვერანაირად მუქს ვეღარ უწევთ. მოდი აბა ახალი რა გავაკეთოთ და აი იქნებ მედია შევზღუდოთ. დამიცავი მეთქი რა იყო. სად ბიჭო, იმდენი რაღაცა მომხდარს, სად ხარ მიხარ და მოვა. მე შეხადე და ნახავ. მილაპარაკეს, რომ ყველაფერს თავიდან ეს იარლიქი არის. ო ამემატა ცოტა გული. მგონი კიდე რაღაც შენობა გავაძრე. რომელიც მერე ამოიგეს. იარლიკის მიწოდება არ შეიძლება. ეს შენობა გაიარე? აუ შია. პირველი, რა თქმა უნდა, ეს იმისთვის გააკეთეს, აუ ბიჭო, ფრთხილად იყავი დამიჯერე ახლა. ძალიან ცუდი ჯუნგლებია, ხომ მეთანხმები? ხო. მაგრამ საჭმელი მშია მე ეგაა პრობლემა. ეხლა მეც მომშივდება ბიჭო, რა. უნდა წავიღო საჭმელი მე, ბაზაში ვარ. მე წავედი უკვე სახლში. მონოპოლიზირებული აზრი, რომელიც მედიაში ყველაზე მეტად ყურებადი არის. მე თეოდორეს იმენა. ნუ წამოსვი არ შენდა გავუსვამ დიდი ქანა. აღარ გამიცვალო ძმა, ფლეშლაითი ამომივიდა ეხა. ეგ ფლეშლაითი ამომივიდა. დაიდევნოს როგორც მაყურებელი ისე რესურსი ფინანსური და მესამე რომ იქნებ აი როგორღაც ეს მინავლებული და ჩამკვდარი პროცესი გამოვაცოცხლოთ. და ეს ნუ შიდა აგენტურისთვის გაწეული. საჭმელი მაქვს მე ძმა. რომელზეც რასაკვირველი არ შეძექნა იქნება რომ ქუჩი არის აი რა მაქვს მე. როგორც ჩვენი ქვეყნის მე გაჩვენო? სოფხედლაც და პოლიტიკური მიმართება. მე გაჩვენო? მიმართებაც და ასე შემდეგ, ჩვენ არ შორის მშვიდობის პოლიტიკა. ორი ბანდაჟი, ესა, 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 ესა. უკვე მოყვა ევროკომისიის გადადებული ნაბიჯები, რომ მეორე დღესვე დაიწყო აი ბრიტანეთმა უკვე ზომები მიიღო და უკვე ჩვენ უფრო უნდა გავამძაფროთ და უკვე არა მარტო ტელევიზიაზე არა, უნდა გადავიდეთ პერსონალურ სანქციებზე. ნუ ძალიან გაგვეწელა ვიდეო. ხო. ბიჭო რა ხეები მოვაგროვოთ, მოდი. მე ხედა სად წავედი? ო ბიჭო სად მიდიხარ? მოჭერი ხეები და აპარატში ჩავყაროთ. შემოჭერია. აუ გეზარება რა ყველაფერი შენ. ორი რატო დახო? რა უნდა დახულო? ბრილიანტი დამელოდე მაშინ. დამელოდე, კაი? გელოდები ბიჭო. აი წამი შემდეგ ლეველზე გადავიყვან ამას. კაი მოდივარ. ბიჭო ბოლო წამს ვასტარ საწოლით დაქრავთ რა ნახე? ახლოს ვარ. მელოდები თუ ბრძოლობ შენ? ცოტა ბრძოლობ დავიცვალი. დამელოდე ძმა, თორე გულები დაგაკლდება, მე აუ ბიჭო გულები გახლდება რამდენი ბიჭო მერე დამელოდე მერე. რას აკეთებ შენ კიდე? სხვადასხვა კვლევით ორგანიზაციები, რომლებიც აფასებენ აბა სად ხარ? წავიდა. აბა კიდე სად ჯდება? აი ეს აქა. გუნიჩივა? მასწავლებელმა შეიტანო რა არის კორუფცია. კორუფცია ისინი უკვე დიდძალია, გრძელდება ეხლა ვა! საერთოდ სხვა სტანდარტი. დააკელი ბიჭო. ალბათ ხელოვნების დონეზე არ ვიტანებ მას კორუფციას. რა არის? ბიჭო, ეხლა შენი დროა ბრძოლის. მე უნდა ცოტა ხანი ავუჰილო, გაიგე? ო ბიჭო, გავალ მე ბრძოლაში და გულებს ავუჰილო, იცი რატო? გულებს თუ დავაკლებ. ბიჭო, ეხა ერთი გამოიკიდე. ბიჭო, ძალიან შუა საჭმელი. ბიჭო, მე მაქვს ერთი. მოდი, ერთი მაქვს. აჰა. ჩვეულებრივი დიქტატურა. გაპარტახებული ზელენსკი წავიდა. გააპარტახა ქვეყანა. რაც შეეხება ესე. მეორე საკითხს. დაიმალე! დაიმალე ბიჭო, რას აკეთებ? აა ხო იბრძოლე შენ პრი. მაგრამ იარაღი გამოიყენე, შენც რა მაგარი ხარ. ბიჭო, იარაღი გამოიყენე. ისინი ო! მე შევუმხედე. ისინი იფარებდნენ ჩვენ სახელმწიფო განმაშავეებს მწამებებს, ხალხურ აუ. გამაუპატიურებებს, ციხის მწამებლებს. გაიღო ეს და ესე იგი იყო ადენის დღეში თითქოს არ აუ ბიჭო, წითელი განძი მე მინდოდა. აუ მაცადე გახსნა. მაგას ხსნი და სხვა რა. შემდეგში მე ვხსნი. ისინი იგიწერდნენ, რომ შეხედ რა არის? გარდაცვლილებში შეგვეხიდეთ. ობა, კაი არის. დროა თქვენც რაღაც შენ არ მოგივიდა. ელჩი გამოაგდეთ. ეს აი ეს იყო. აჰა, მაგარი ბედი გაქვს. ეს იყო გაიხმეს ხო და შემდეგ მინდა რომ ვამბობდი გამოიწია, ავიღო. ეს არის აი ეს ფასადური ვთქვათ. აუ ბიჭო, აი ეს შემდეგ გადაახლებას შემიძლია ის ვიყიდო. ვაიმე ალიენი. აუ დღეს გვიტევენ. უკრაინა იგებს, ამას არ ვამბობდი, ვამბობდით რეალობა რაც არის. ბიჭო, მე გულები რომ მაქვს ცოტა. დროს ბაზარში წადი რომ ბევრი გული ავიჰილოთ. მაგრამ უფრო განვაგრძობთ ამის კომენტირებას და ამაზე მუშაობას, კარგი მიმართულება მოგვეცით მადლობა. რა გზაში შეჭამ ძმა, დამკლავენ იქ რომ მივალ. დაგვერეთ აქცია, სხვა არაფერი არ დავაჭედებ იმენა კედელზე რა. სხვა საკიდავები რა დააჭედებ კედელზე? ფარი მაქვს ბიჭო უძლეველი რა. არის და რა უძლეველი ფარი რა საერთოდ არ გიცავს ეგ ფარი. არ წარუდგენიან ხო, ანუ მაგ 64 მათ ბიჭო ჩაყარე, რკინა ჩაყარე უცებ მიდი. დაცვებაზე დავქრავთო. დესტაბილიზაცია უკრაინაში. რკინა ჩაყარე მიდი. ჩაყარე დროზე იჩქარ. მოვკვდები ეხა და აი შენი ბრალი. აუ გულ ბიჭო ერთი ბანდაჟი უნდა გამოვიყენო, ორი ბანდაჟი მაქვს. გავიყენე, გავიყენე. კიდევ უფრო სტაბილური იქნება ეხა დესტაბილიზაცია. ბიჭო ეგრე აღარ შეხვიდე ბრძოლაში, გაიგე? სწორად გავიგე. ბიჭო ბანდაჟი საერთოდ აღარ მაქვს. დამოწერები და ხუთი ცალი. რეჟიმი, სადაც მართლა ჩვენ სიხშირე-სამართლის დამნაშავეები და ამ ქვეყნის საზოგადოების აბსოლუტურ უმრავლესობაზე ძალადობის და შენც გამო ორი ბანდაჟის გამოყენება. არა ერთი. ორი წამი დაცულ ბაზს დავქრავთო. ბიჭო მატი არაფერში გამოიყენო. ესე. არის, მიუხედავად იმისა, რომ ბოჭკა ჩააგდო. უი ხო. ძალიან ცუდად რო დავდგე ბიჭო. მისის დაავალეს, რომ ჩვენზე მერე აიფ! მოდი ამას დავქრავთავ. დრო რო გავიგოთ. ამასთან შიგნით რა ხდება ხო? იქ ბრიტანეთის მთავრობა, რომელიც ჩვენ გვასანქციებს, ამავდროულად საკუთარ ყრიმს აქვს განმარტივება დაწვებული, იმიტომ პედოფილი არქივარი შემჩნეული ყრიმის ფაილების მიხედვით, საკუთარი ელჩი გააგდეს. ძალიან გამეწელა ვიდეო ერთი პრობლემა რაცაა. გაიგე? გარიგებები აქვს კორუფციული, დადასტურებული უკვე და ეხლა მასზე დაიწყეს გამოძიება და ნუ ადამიანს უფლებებზე რამე ვილაპარაკებთ. ამჟამად თამაშია, რომ ბრიტანეთი არის ყველაზე რაღაც ესეთი მსხვილი ქვეყანა, რომელსაც ჰყავს ყველაზე დიდი ვისო ჭირდება ბიჭო. გაჯარიმებული ბიჭო. მსოფლიო ძალადობის მონაწილეობას ან მსგავს რამეს, როდესაც ისინი წავედი აბა რა. დაუპატირავ დაუყურეს. პირდაპირ თავდასხმა იღებს იმასთან ერთად, რომ ყველა სიმართლის წინააღმდეგ ფაქტებზე ორიენტირებული საგარეო პოლიტიკის გავიღო სტრაბერები რა. სოსო ვიდეო ხო არ დავასრულო. გამეწელა ძმა. იცი რამდენი ხანია ვიღებთ? 40 წუთი. 40 წუთზე დიდი ვიდეო იღება ბიჭო. მაგრამ ხალხი არ ნახულობს. არ დაუჯერე BBC-ს და უფრო მეტად. სუსტ ვიდეოს არ ნახულობ ეს საათს როდეებს. მართლა ანუ მნიშვნელოვანია. ეგ კიდეს, მაგრამ ეგ არის პოპულარული და კარგ კონტენტს ძენს და ჩვენ არ ვძენთ კარგ კონტენტს. აუგლი წეში ვაიმე რაც არ შევჭამ. ო აღარ მინდა რა. დავასრულე. და არა, არ დავასრულებია, დავასრულო ხო? მოვიკავე თავი. კაი, მეგობრებო, დღეისთვის ეს იყო ნახვამდის.